battrait un modus psa. Ots ne vis per nauchata ome. When is the quads less it was? Dagwart mems did tros. Schore bisim dros. Si huaruli mihmos. Medagana hepses. Si huarul sandens. Taliambe. Imots nepe. Ძალიან ბევრი ლამაზი შვილები გაუჩინეთ ქართველ ერთის ოჯახთან თანაც. Ვეთქვი როგორ მარსებს სიხარულით შენ
გამოვა ღებს არქმელს და გადაუფრენ ფანჯრებს, გადავადებს ამყაროს ამ სიხარულის წეს. გონია რომ დღეს მე გადავლახავ საზღვრებს, გეტყვი როგორ მავსებ სიხარულით შენ. გამოვა ღებს არქმელს და გადაუფრენ ფანჯრებს, გადავადებს ამყაროს ამ სიხარულის წეს. თუ თუ ვერავინ ვერ გაიგო ეს ჩემი ბედნიერება, მინდა ისევ შუაზე გამიყო ეს ჩემი მშვენიერება. თუ თუ ვერავინ ვერ გაიგო ეს ჩემი ბედნიერება, მინდა ისევ შუაზე გამიყო ეს ჩემი მშვენიერება. თუ თუ ვერავინ ვერ გაიგო შენი ბედნიერება, მინდა ისევ შუაზე გამიყო ეს შენი მშვენიერება. თუ თუ ვერავინ ვერ გაიგო ეს შენი ბედნიერება, მინდა ისევ შუაზე გამიყო ეს შენი მშვენიერება. Браво! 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 Бра